ხელშინაში წასდგება ნატო მუთოშვილი. Ამ ქალბატონის სცენის ისტორია დიდი ხნის წინ დაიწყო. ბავშვობიდან დგას ქალბატონის სცენაზე. Მისი ძლიერი დიაპაზონით აქტუალურია არამარტო საქართველოში, სადაც გამოდის, რომელ სცენებზეც გამოდის, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ. Და ბოლო ვიზიტი მისი იყო ავსტრალიაში გასულ წელს, სადაც ჰქონდა საკონცერტო ტურნე. მოусმინოთ მას. Apurina.
შემოგთავაზებთ გარმოძე მელოდიების კონკურს. დავიწყებ თუშურით და შემდეგ გავაგრძელებ ჩეჩნური მელოდიებით. Შემოგთავაზებს, იმიტომ რომ მას ძალიან უყვარს ეს თუშური სიმღერები. ბავშვობიდან აიდგა ის თავისი მუსიკალური ენა თუშურ სიმღერებზე და თუ შეიძლება მოუსმინოთ დღესაც. Thank you.
чечнуи номери. Арис гимни чечента гимни Джохар Дудаевис президентობის თუ ასე ვთქვათ დროინდელი. იმ პერიოდში ხო არავინ არ მღერის და რატომღაც ტაბუ დაედო ამ მელოდიას თვითონ. Лекса сатар. Топ
Thank you.
Ერთი კარგი საღამო გაგვეკარებინა თქვენთან. Adiós.